სწავლობდა ქართველი კაცის სამშობლოს სიყვარულს. ეს წიგნი შთაგონებდა მოზარდ თაობას, ყოფილიყვნენ პატრიოტები და კაცთმოყვარეები. ეთხოვათ სიამოვნებით და მეგობრობით. ერთმანეთს შორის როგორც ცხოვრობდა ორი ძმა, უფროსი ცოლ-შვილიანი და უმცროსი უცოლ-შვილო. უფროსი ძმა ჩუბად იღებდა თავისი ბეღლიდან სარჩოს და უმცროსი ძმის ბეღელში ყრიდა. ის ბანტოა დამხმარე არ ჰყავს ცოდოაო. უმცროსი კი უფროსი ძმის ბეღელში ყრიდა პურს. ცოლ-შვილიანია, ცოდოა, ბევრი სჭირდებაო. ასწავლიდა ამხანაგის სწავლების სიყვარულს. მინდორში წაველწორებო ბრძე იცლა დამოდიოდა. მე იქ რა გამაძლებინებს, თქვენი ხმა არ მომდიოდა. შთაგონებდა სწავლის სიყვარულს. ყმაწვილისა და კარგი სწავლითა დედა გაუხარებიაო. სასწავლებელში იწვევდა ბავშვებს და აწმუნებდა. სწავლა კაცი სიბერდის არ მოსჭარბდებაო. ასწავლიდა მულკეთილობაში. ნუ იქ ავსა ავისას ნუ ეშინიაო. ნუ უცხრი თქვას ორმოს. თორემ თვითონ ჩავარდებიო. ნუ დასცინებ თქვასაო, გადასწრება თავსაო. მას ადამიანს შავ დღეში ისეთი მეგობრობა უნდა გაუწიოს, როგორც ილმა ჭიანჭველასაო. დედა ენა შთაგონებდა მომავალ თაობას, რომ ყოფილიყვნენ ბედითები, რადგან სიზმარცეს მათ მეგობრობა მოსდევს. ქარის მოწამილ ისევ ქარი წაიღებსო. შთაგონებდა შრომის სიყვარულს. შრომის შედეგად სახელმისი ლაპლაპებდა, ხოლო უსაქმური სახელმისი დაჟანგული იყო. ასწავლიდა ხალხს, რომ ძალა ერთობაშია. ის ქვები, რომ ერთმანეთს არ ეხმარებოდნენ. თავმა რამდენიც უნდა იბრუნოს, ვერას დაქქვავს. დედა ენა აცნობდა ბავშვებს ბუნების საიდუმლოებებს. ამზადებდა მათ ბუნების დამორჩილებისათვის. ზრდიდა ახალი ტიპის ქართველებს, რომლებიც ჩანაწერებს სოციალურ ცვლილებებს შეუყობდნენ ხელს. უნერგავად და ბოროტებისადმი შეურიგებლობას. დაასწავლიდა მის წინააღმდეგ ბრძოლას. შთაგონებდა სიმართლის სიყვარულს, ჰუმანურ დამოკიდებულებას, ცხოველებისა და ფრინველებისადმი. უმტეო არსებებზე ბრუნვას. პატივმოყვარეობის, უსაფუძვლო ამაყობისა და ყველხნის მავნეობას. ბუზი ბევრი ბზუის, ფუტკართან ყველა წყვილის. წყვილის უქმნელ მართალსაც არ დაუჯერებდნო. შთაგონებს სიგრძის, სიხარბის, შურის ბოროტი, ჭორიკანობის მავნეობას. დედა ენა შთაგონებდა სისპეტაკესა და მაღალზნეობრივ თვისებებს. ვის არ გაჰყვება მთელი სიცოცხლის მანძილზე კეთილი კაცის ნაცრა. მე წავით ჩემს სასახლე, მაღლა მხაზე ამეგო, გავნებდა გამომვლელისთვის ყოველზე წარი გამეღო. სიყვარულისთვის მეწვენა, სულ ყველას გული მომეგო, რაც მეშოვნა და მეწოვნა, სულ ღარიბებზე გადმეგო.